მაღლივი კორპუსის მშენებლობა დაიწყო და საერთოდ ამ ადგილზე საუნივერსიტეტო კომპლექსის გაშენების იდეა გაჩნდა 70-იან წლებში. რის შემდეგაც კონკურსის შემდეგ გამოვლინდა პროექტი, რომელსაც რამდენიმე არქიტექტორი ახორციელებდა ერთად, დაიგეგმა და დაიწყო მშენებლობა მთლიანად ამ ტერიტორიის. დაგეგმილი იყო ტერიტორიაზე როგორც საცხოვრებელი, ასევე საუნივერსიტეტო და სხვადასხვა ტიპის შენობების აშენება, რომელთაგანაც რამდენიმე აშენდა, მაგალითად აშენებულია 2 საუნივერსიტეტო კორპუსი, რომელიც დღეს არის უნივერსიტეტის მე-11 და მე-10 კორპუსები და ასევე აშენებულია ბიბლიოთეკა და საცხოვრებელი ნაწილი, რომელიც არის ვერეს ხეობის, ანუ მდინარე ვერეს მეორე მხარეს და მას უკავშირდება ხიდით და ასევე საბაგიროთი, რომელიც არის დღეს გაჩერებული. შეიძლება ვილაპარაკოთ იმაზე, თქვათ, როგორი იყო თავიდან გეგმაში ეს ადგილი, როგორი უნდა ყოფილიყო და როგორია დღეს. ჩემი აზრით და რასაც თქვათ საბჭოთა ლიტერატურაში შევხვდებით, მათი აზრით აქ უნდა ყოფილიყო ცოცხალი საუნივერსიტეტო ცხოვრება, მთელი თავისი სილამაზეებით, მას უნდა ქონოდა კარგი ბუნება და იგეგმებოდა ვერესხეობის სარეკრეაციო დასასვენებელ ზონად მოწყობა, იგეგმებოდა ასევე ხეების დარგვა, რომელიც თქვათ ქარს ასე თუ ისე შეამცირებდა და ძალიან ბევრი პატარ-პატარა მნიშვნელოვანი დეტალები, რომელიც ადგილს საერთოდ აცოცხლებს და იზიდავს ადამიანებს ამ ადგილზე მოსასვლელად. მაგრამ შევხედოთ, თქვათ, როგორია დღევანდელი რეალობა, იმის გამო, რომ ბოლომდე ეს საქმე ვერ მივიდა და კომპლექსი მთლიანად არ დასრულებულა, არის რამოდენიმე შენობა, რომელიც ისევ მშენებლობის პროცესშია გაჩერებული და ისინი არ დასრულდა და ტერიტორიაც არ არის მოწყობილი. ამის გამო ამ ადგილზე მე პირადად და ალბათ ეს ძალიან სუბიექტურია, რომ მიჩნდება უკაცრიელობის შეგრძნება. ანუ მოდიხარ ადგილზე, სადაც არის ძალიან ბევრი ხალხი, არის მოძრაობა, არიან სტუდენტები, ტრანსპორტიც ნორმალურად უდგება, ასე ვთქვათ, მაგრამ ადგილი, შენობები გაძლევს იმის შეგრძნებას, რომ თითქოს ეს ყველაფერი არის უკაცრიელი. საერთოდ ალბათ ადგილის აღქმა ყველასთვის სუბიექტურია, ვინ როგორ განიცდის, როგორ აღიქვავს, როგორ გნობს ადგილს. ალბათ ეს ყოველთვის სუბიექტურია და ჩემთვის ეს ადგილი ძალიან საინტერესო არის ბევრი კუთხით. ერთ-ერთი მაგალითად არის რომ არის სულ გახსნილი სივრცე, ანუ არსად არაფერი არ გიშლის ხელს, რომ შენ ცას უყურო, ჰორიზონტს უყურო, რომ ეს უბრალოდ სივრცე დაინახო და სულ დიდ სივრცეში ხარ და ეს რაღაცნაირად თავს უცნაურად გაგრძნობინებს ერთის რომ და ამას კიდე ხელს უწყობს ის რომ თვითონ ამ შენობებს ყველას ირგვლივ აქვს ძალიან დიდი ესეთი ტერასები თუ პლატფორმები, საიდანაც ეს სივრცე სულ ჩანს და თვითონ ეს ხიდიც ეგეთია, სადაც ყველაფერი გახსნილია, ანუ ირგვლივ არაფერი არ ბლოკავს, არის სულ თავისუფლებაში ხარ პრინციპში რა. და ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის ამ ადგილისთვის ზუსტად ეგ მომენტი. და გარდა მაგისა, რაც ძალიან
ხას უსვავს ამ ადგილის მნიშვნელობას ჩემთვის ეს არის რომ თვითონ შენობებს აქვს რაღაცნაირი მონუმენტალურობა რომელიც არ არის ჩვეულებრივი ყველა შენობისთვის არის თქვათ ქართულ ხუროთმოძღვრების ტრადიციაში ესეთი მაგალითები როცა შენობას უყურებ და რაღაცნაირად შემზარავად მონუმენტალურია და ჩემი აზრით ეს ტრადიცია რაღაცნაირად ამ არქიტექტურაშიც აისახება ან მონუმენტალიზმის გაგებით ზოგადად საბჭოთა არქიტექტურას ახასიათებს ძალიან ბევრი საჯარო სივრცეების არსებობა. ანუ რატომღაც მათთვის ეს თემა იყო ალბათ მნიშვნელოვანი, რის გამოც აპროექტებდნენ ძალიან ბევრ საჯარო სივრცეს. ანუ თქვათ არის რამე შენობა, შეიძლება იყოს ბიბლიოთეკა, უნივერსიტეტი თუ ასე შემდეგ, რომელიც ისედაც თავისი ფუნქციით არის საჯარო, მაგრამ მას თან ახლავს, ასე თქვათ, ძალიან დიდი ტერიტორიები, რომელიც არის გახსნილი და შეიძლება მოიხმაროს ყველამ. ჩემთვის საინტერესოა, რას ნიშნავდა მათთვის ეს საჯარო სივრცე, რატო აკეთებდნენ ასეთი დიდი რაოდენობით და რა არის დღეს ეს საჯარო სივრცეები ჩვენთვის. ჩვენ აღვიქვავთ, რომ ეს საჯარო სივრცე ჩვენია თუ ვერ აღვიქვავთ, თუ საერთოდ ვის ეკუთვნის საჯარო სივრცე და ვისი პასუხისმგებლობა არის, რომ მასზე იზრუნოს ან არ იზრუნოს. არქიტექტურაში, რომელიც მათ დაგვიტოვეს, ძალიან მძაფრია ეს და ძალიან ბევრია ესეთი სივრცეები და ჩემთვის დიდი კითხვის ნიშანი არის, რას ნიშნავს ეს ყველაფერი დღეს ჩვენთვის. ჯეინჯეკობს თუ დავეთანხმებით ნებისმიერ ადგილს, იქნება ეს სკვერი, პარკი, შენობა, საჯარო სივრცე თუ ასე შემდეგ, ყველა ამ ადგილებს ამუშავებს ის დამატებითი ფუნქციები, რაც მასთან ან მის გარშემო არსებობს. ალბათ ამ ადგილის უკაცრიელობა ზუსტად იმაში გამოიხატება, რომ არ არის დამატებითი ფუნქციები, რაც სტუდენტებს ან ლექტორებს ჭირდებათ. რას ნიშნავს საერთოდ ეს შიდა ეზოები, როგორც ასევე საჯარო სივრცე სტუდენტებისთვის, რომლებიც აქ სწავლობენ, ასევე ლექტორებისთვის. და საერთოდ მათზე რა გავლენას ახდენს ეს ამ ტიპის არქიტექტურა, ამ ტიპის დაგეგმარება, ამ ტიპის ეზოები და რანაირად შეიძლება ეს იყოს მათი მხრიდან ათვისებული, ან არ იყოს მათი მხრიდან ათვისებული და საერთოდ მათთვის რამეს თუ ნიშნავს ეს ყველაფერი. ჩვენ უკვე გავართ ფაქტის წინაშე, რომ ესეთი ამ პერიოდის შენობების უდიდესი ნაწილი არის სარესტავრაციო, არის ზოგი ძალიან ცუდ მდგომარეობაში
და ამასთან დაკავშირებითაც ალბათ უნდა ჩამოყალიბდეს საზოგადოება, როგორ უნდა მოვექცეთ, როგორი ტიპის დახმარება უნდა გაუწიოთ ამ შენობებს. სჭირდება თვათ რესტავრაცია, უბრალოდ რემონტი, უბრალოდ ფასადების შეღება, შელამაზება, როგორც გვჩვევია თუ ასე შემდეგ. ალბათ სპეციალისტებმა უნდა იმუშაონ ამ საკითხზე და ჩემი აზრით სწორი იქნება დამოკიდებულება, როგორც ვექცევით ჩვენ, თქვათ, რელიგიურ ტაძრებს და საკულტო ნაგებობებს, ისეთივე დიდი ენთუზიაზმით მოვკიდოთ ხელი საბჭოთა მემკვიდრეობის რესტავრაციას.